სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ოცნების ყოფილი თავდაცვის მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძე დააკავა. ის დაკავებულია სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირის მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებისა და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე, რასაც თან ახლდა განსაკუთრებით დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება. ოცნების ყოფილ მინისტრს ახლა 9-დან 12 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. სუსის ვერსიით, ჯუანშერ ბურჭულაძის მითითებით თავისთვის და მისი ახლო ნათესავისთვის გამორჩენის მისაღებად თავდაცვის მინისტრის იმდროინდელმა მოადგილემ და ამავე სამინისტროს შესყიდვების დეპარტამენტის იმდროინდელმა უფროსმა ბურჭულაძის ახლო ნათესავის დახმარებით სამინისტროს მიერ მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფის აპარატის შეძენის პროცესში მიზანმიმართული ქმედებებით არაკონკურენტული გარემო შექმნეს. სუსი ამბობს, რომ შედეგად არარეალური გარიგებების დადების გზით ხელოვნურად გაიზარდა აპარატის რეალური საბაზრო ღირებულება და 2.606.272 ლარად ღირებული აპარატი სამინისტროს 3.940.000 ლარად მიაწოდეს. სუსში გამართულ ბრიფინგზე თქვეს, რომ თავდაცვის სამინისტროს 1.333.728 ლარის ქონებრივი ზიანი მიადგა. გარდა ამისა, უწყება ამბობს, რომ ბურჭულაძე მიღებული განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო ან და დაუსაბუთებელი ქონებისთვის წარმოშობის წყაროს დამალვისა და შენიღბვის მიზნით ქონებისთვის კანონიერი სახის მისაცემად შემდეგი ქმედებები განახორციელა. 2025 წლის იანვარში ჯუანშერ ბურჭულაძის ოჯახმა 544.000 ევროდ შეიძინა ესპანეთში მალაგას პროვინციაში მდებარე მიწის ნაკვეთი მასზე განთავსებული საცხოვრებელი სახლით. ვინაიდან აღნიშნული თანხის კანონიერი წარმომავლობა ჯუანშერ ბურჭულაძეს და მის მეუღლეს არ უფიქსირდებოდათ, აღნიშნული თანხის რეალური წარმომავლობის დამალვა შენიღბვის მიზნით 2024 წლის 9 დეკემბერს ჯუანშერ ბურჭულაძის მეუღლესა და მესამე პირს შორის გაფორმდა ფიქტიური ნასყიდობის ხელშეკრულება დაბაწყნეთში ნუშის ბაღების ქუჩაზე მდებარე უძრავი ქონების 620.000 ევროდ მიყიდვის შესახებ. რეალურად კი ჯუანშერ ბურჭულაძის ოჯახს აღნიშნული ქონება არ გაუსხვისებია და ხელშეკრულების მიზანი იყო მხოლოდ ესპანეთში გადასარიცხი თანხის წარმომავლობის შენიღბვა. ამასთან დამატებით გამოიყენა ფიქტიური სესხის ხელშეკრულებებიც. აღსანიშნავია ისიც, რომ ჯუანშერ ბურჭულაძემ დასახელებული 544.000 ევროს უკანონო წარმომავლობის დამალვის მიზნით 2025 წლის მარტში თანამდებობის პირის ქონებრივი მდგომარეობის დეკლარაციაში საერთოდ არ მიუთითა ესპანეთში შეძენილი უძრავი ქონება. ხსენებული მეთოდებით ჯუანშერ ბურჭულაძემ განახორციელა განსაკუთრებით დიდი ოდენობით 1.593.212 ლარის უკანონო დაუსაბუთებელი შემოსავლის ლეგალიზაცია. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტო ჯუანშერ ბურჭულაძის დაკავების კადრებს არ გაასაჯაროვებს. სუსის პრესსამსახურის ინფორმაციით, ბურჭულაძემ დაკავებისას განაცხადა, რომ რამდენიმე დღის წინ კახეთში კვადროციკლიდან გადმოვარდა, მიიღო ტვინის მსუბუქი შერყევა და ექიმების მიერ დანიშნული აქვს წოლითი რეჟიმი. სწორედ ამიტომ მან სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანა მოითხოვა. ბურჭულაძე სახლიდან სასწრაფო დახმარების მანქანით წაიყვანეს. უწყების განცხადებით, ამ მიზეზების გამო კადრები საჯაროდ არ გავრცელდება. რა პირობებში მიიღო რეალურად ბურჭულაძემ ტვინის შერყევა? სუსისგან განსხვავებულ ვერსიას ყვება მედიასთან თავდაცვის ყოფილი მინისტრის ადვოკატი. მისი მტკიცებით, ბურჭულაძე სახლში ჩვეულებრივი გადაადგილებისას წაიქცა.